გამარჯობათ, მე ორლილია ჯანჯიბუხაშვილი და ეხლა მინდა გელაპარაკოთ აი ტენდენციებზე რა. აი მაგალითად როგორ შეიძლება რომ აი ტენდენციების გამო ვთქვათ აი ჩამოყალიბებული რაღაცა დაშტამპული ვთქვათ აზროვნების გამო ადამიანები კვლავ სულელეში რომ ცხოვრობდნენ რა. ტყუილებში. აი ელემენტარული მზე რო აიყოთ, აი ყველა მოვიჩით მზე რა ჩვენ. და იძახია რომ ცხელი აყო და ატომური შენ ხელა ტემპერატურები რაღაც სულელებს ჩმახავენ. ეს უბრალოდ ეგ იმიტომ ხდება რომ მზეზე ხალხმა გაამახვილა ყურადღება მაშინ როდესაც ჯერ არ იყო გამოგონებული მაგალითად ელექტროძრავი. და ეგონათ რომ ცეცხლი იყო იქ ზეზე. აი მაშინ დაიწყეს ეგ და ფიზიკაში მაშინ შევიდა ეგ ახსნა განმარტებები თუ რატო ანათებს მზე. გალა მარტო გახურებული სხეულები ანათებენ. მოძრავი ცვალებადი მაგნიტური ველი აზხიებს გარემოში ელექტრომაგნიტურ ტალღებს. აი მაგალითად ჩვენ თვალი რა აღიქვამდეს სინათლის სიხშირეს კი არა თქვა სინათლე ხო ელექტრომაგნიტური ტალღაა კაცო. ამ სიხშირეს კი არა რო არ აღიქვამდეს არამედ 50 ჰერც რო აღიქვამდეს მაგალითად ან რადიო ტალღებს მაგალითად ტელეფონის ტალღებს. მაშინ ხო დინამო მაგალითად აი ველოსიპედს რო აქვს ან მანქანას რო აქვს ან ჰიდროელექტროსადგურში რო აი ეს დინამო რომელიც 50 ჰერც გამოიმუშავებს ჩვენ ამას დავინახავდით როგორც აი დიდ განათებული რაღაცას გამიგეთ და უფრო დიდსაც იმიტომ რომ დიფრაქციის კოეფიციენტი დიდი აქვს იმას შეღწევადობა აი ბარიერის მიმართ შემოვლის უნარი. უფრო დიდს დავინახავდით. ვიდრე ახლა ჩვენ ხედავთ თქვა რაღაც მზეს პატარა, შედარებით პატარა. რომ შემოვლის უნარი არა აქვს იმ სინათლის იმ სიხშირეს. და ასე იგი აი მაშინ რო ჩამოყალიბებული იყო მზის თეორია, როცა ადამიანებმა ეს ელექტრო ძრავი გამოიგონეს, ხო? ვინც გააკეთა გონი ფარადეიმ აღმოაჩინა თუ ვინც აღმოაჩინა რა. მზის თეორია მაშინ რომ ჩამოყალიბებული იყო მაშინ იტყოდნენ რომ დიდი მაგნიტური ველის მქონე სხეული ციური სხეული ბზრიალებს მის გარშემოს ტრიალებენ და ამის გამო ჩვენ ვხედავთ სინათლეს. არა მანამდე ჩამოყალიბდა ეგ თეორია სანამ მანამ როცა ადამიანებს ეგონათ მარტო რომ გახურებული სხეულები არ ანთებდნენ გამიგეთ. ხოდა არავინ აღარ რევიზიას არავინ არ ახდენს სამ ყველაფერს, მაგრამ საჭიროა ხალხო რევიზია. სულელურ აზროვნებამდე როა ხალხი მისული რომ ატომური რეაქციები მიდის თურმე მზეზე. რა სისულელეა ატომური რეაქცია? არის ჯაჭვური რეაქცია. თუ დაიწყება აი ვერაფერი არ შეჭერებს იმას. ხო. ახლა კიდე ეს რა ქვია